Tavari ახეს გუნდი წარმოიდგინეთ. Tavari მოწმის სიკვდილით ციხეში, რავითარებაში დაიღუპა მამაკაცი, რომელიც ქართული ოცნების მაღალჩინოსანს ნახევარი მილიონის საქმეში ადანაშაულებდა. Vladimir Mikhailovic გარდაცვალება არ გამომორიცხავს იმას, რომ სხვაგვერდა პასუხისმგებლობა შეიძლება დადგეს ამ საქმეს. Შეერთებული შტატების საელჩო უარყოფს ქართული ოცნება თავს იმართლებს. Ამერიკული სამხედრო ბაზის გახსნის ისტორია სულ უფრო დამაინტრიგებელი ხდება. Თქვენ მიგაჩნიათ რომელიმეს, რომ უსაფრთხოების გარანტიები ბაზების განთავსებით არის იქნება უზრუნველყოფილი. Tavari figurantis sikudili tsikheshi nakhivar milionian korruptsiul skandalshi bravdebuli Vladimir Mikhailadze Kutaisis sasjel aghsrulobis datsesebulobashi gardaitsvala. Ojakhi da advokati mis daghupvas gulis mdzime da avadebas ukavshireben, magram sakmeshi arsebobs sva saejro garemoebebits. Bolo sasamartlos khdomaze Mikhailadzem sajaro damkhila khelvachauris qopili meri, romelsats khtamis natsili gadasca. Magram amkhilebis miuhedavat qopili meri tavisuphalia. Sagamudzebo uqebas is arts ki gamouqitkhaws da uprometits. Skandalis daqebis shemdeg Jumber Vardmanidze aqeris ganatlebis ministris muadgilet daatsinaures. Akhla otsnebis magalchinosani umushevaria im mizazit rom azartuli tamashebit gatatsebashi amkhiles. Korruptsiis temaze ki kartuli otsnebis khelisuflebas mastan kitqobi jerjerobit araqs. Chven jurnalisti Jana Akopashvili guertsdeba temis detalebit pirdapir etershi. Jana, tu arsebobs kitqobi Vladimir Mikhailadzes gardatsvalebis garemoebebs დაკავშირებით და როგორ გაგრძელდება ნახევარ მილიონიანი კორუფციის საქმე. Dia, gardatsvuli Vladimir Mikhailadzes ojakhi sakmeze da momkhtarze arsaobrobs, tumtsa gardatsvalebamde khelvachauris tsqlis qopili uprosi qovoltvis saobrobda imaze, rom mas khonda jamtelobis problemebi da is am motivis da am mizezit itkhovda sasjel aghsrulebis sva datsesebulebashi gadaqonas. Rats shekheba kitkhvas tu rogor gagrdzeldeba sakhmelnitsipo byudzheti da nakhvari milioni laris moparvis sakme, es jerjerobit alis utsnobi, miukhedavad imisa, rom sakhezia jgupurat chadenili danashauli andromde sasjels mkholod da mkholod ერთი პირი Vladimir Mikhailadze იხდიდა ახლა კი მისი როგორც ერთ-ერთი ბრალდებულის და საქმეზე ერთადერთი ბრალდებულის გარდაცვალების შემდეგ უცნობია გაუშვებენ თუ არა საგამოძიებო უწყებები ციხეში ხელვაჩაურის ყოფილმერს რომელზეც გარდაცვლილი Vladimir Mikhailadze საუბრობდა და რომელიც სახელმწიფო ბიუჯეტის მოპარვაშია ბრალდებული Khelvachauris qlis qopili uprosi romelits sasjels nakhavari milioni laris mitusebistvis ixtida tsikheshi gardaitsvala. Gardatsvalebamde bolo sasamartlo protsesse dumili daarguia danashauli aghiara da ganatskhada rom sakhmelnitsipo byudzhetidan nakhavari milioni lari miisakutra. Qopilma magalchinosanma romelsats tslebis ganmalobashi didi puli ebara mosamartles utkhra rom byudzhetidan moparuli pulis nakhavari 288000 lari Khelvachauris mashindel mers Jumber Vardmanidze აღიარების შემდეგ ვლადიმერ მიქელაძე მოსამართლე ლევან ყოლბაიამ 7 წლის ციხეში გაუშვა. დაპატიმრებამდე ვლადიმერ მიქელაძემ დაასახელა კონკრეტული ადგილები, სადაც ხელვაჩაურის ყოფილ მერს ჯუმბერ ვარდმანიძეს ფულის გადასაცემად ხდებოდა. ირკვევა რომ ხელვაჩაურის მერიის მაღალჩინოსნები ბიუჯეტის ფულს მერიის კაბინეტებში, საპირფარეშოებსა და საკუთარ სახლებში ინაწილებდნენ. ბაზონ ჯუმბერ ვარდმანიძესთან თანხის გადასაცემა ხდებოდა კაბინეტში. Mai mesada țișda misucan are arc spatara cabinet, o să steli cabineti, s-a dat ce audio de tihanita ca dat sunt plus. Ხელვაჩაურის გამგეობაში მძიმე ფინანსური დარღვევების შესახებ შესაბამისმა უწყებებმა დიდი ხანი აიციან. Ამის მიუხედავად ჯუმბერ ვარდმანიძე მერიის თანამდებობიდან გადაყენების შემდეგ აჭარის განათლების მინისტრის მოადგილედ გადაიყვანეს. Სასამართლო პროცესების დაწყების დროს ის სწორედ ამ თანამდებობას იკავებდა. Ეს იყო ფული, განაღდებული ფული სათავე ნაგებობების გაზმენდის, საგაბლაჟო მეურნეობის გაზმენდის. Ამის შესახებ იცოდნენ ყველა, ფაქტიურად ვიცემერმაც, მერმაც და სამი წელი ეს საქმე იყო გაჩერებული. Ფულის მოპარვის გარდა ირკვევა რომ ვლადიმერ მიქელაძე სამსახურში მოქალაქეებს ფიქტიურად ასაქმებდა. Მისი მტკიცებით დანაშაული ხელვაჩაურის მაშინდელ მერთან დეტალურად იყო შეთანხმებული. Მეტიც ჯუმბერ ვარდმანიძე უშუალოდ იყო ჩართული ადამიანების ფიქტიურ დასაქმებაში და წელს ყოველთვიურად იღებდა. Შემოსული თანხები რომელიც იყო
17-ად გამოწერილი 50-55% იმის უნდა ხელვაჩავრის მერს ბატონ ჯუმბერ ვარდმანიძეს. როცა შაბათი კვირა ერთხეოდა თანხის გადაცემის დროს ხდებოდი სახში. Opoziciași dar zmonebulebi arian rom Khelvachauris qopil mers romelits sakhamtsipo biudzhetidan tanxebis moparvashi amkhilebuli kartuli otsneban mfarvelobs skandaluri sakmis gakhsnis shemdeg Jumber Vardmanidze dakavebis natslat Acharis ganatlebis ministris moadgilet danishnes sasamartlo protsesebis dros tsnobili gakhda rom ganatlebis ministris moadgile azartuli tamashebit iqo gadatsebuli Mikheladzis mier Khelvachauris meriis dadanashaulebis shemdeg ki korruptsiuli garigebis mtavari figurante gamokitkhvazets ki ar daubarebiat. Practiculat, ce în razet saurubdit, sistemul corupției este da, da, stura, copil mascal, canalul suprosma, iscați am obdaro, sapir pareșosan, mertan, miudio, dio, da, ta sobit, tatia ta sobit, larso, vazleu dio, da, am audroulat, este adamiani, gaitira, da, meri, romelis, confortul adresat, stamukalate buler, sta im, moparul milion epsu, ceams, ca au șirși, o dau itri joaze, sta da, amitom, dar ce este ca și au hebeli? Dar i-am capiut, asta m-a pus cu un obzet, m-a Meti, holizeba unde gane forțele bia, procuratura, vadone, varde mai înzis, mi-a fost, roca, mocul m-a spit, da, pe radie, da, sau ce, hoi la perizalie, natelie, hoda, kirel, hoi, nu, cartul lui Osne, mi-a spit, robe, și ski, ragața, gauge, varia, roca, am, hoi la prisponze, vadone, varde mai înzis, se, ragața, dar cea, tau suple baze, da, m-am și în aciune, și roho, mi-a spit, ragața, meti, uprom, cați, holizeba, am etapis, are riga, dar reguli. Procuratura მომხდარზე გამოძიება ჯგუფურად ჩადენილი დანაშაულის მუხლით ჰქონდა დაწყებული, თუმცა ამ დრომდე ვლადიმერ მიქელაძის გარდა არავინ დაუკავებიათ. Რაბედი ეწევა 9 მილიონი ლარის მითუსების საქმეს ახლა მთავარი ბრალდებულის გარდაცვალების შემდეგ ჯერ უცნობია. ბრალდების მხარე არ გამორიცხავს, რომ საქმეზე ხელვაჩაურის ყოფილი მერი დააკავონ. Manandei se ține din areu, că s-a gamut zeu mokmen de obi, dacă l-ați ținut din areu, s-a gamut copil s-a gamut zeu, s-a gamut zeu, am s-a gamut zeu mokmen de obi, tu pigamui cu teba. Concret, ulei piris pasul cu lobby s-a gătrit, s-a gamut zeu, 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 მართება ამ საქმეზე ახლა გამოძიება და გაუშვებენ თუ არა ციხეში ხელვაჩაურის ყოფილ მერს, ეს სავარაუდოდ უახლოეს მომავალში გახდება ცნობილი. Bolo mkapio gaptkhileba otsnebis khelisuflebas Evrokomisiis gadaqvetelebamde 3 kvilit adre Evropis politikuri dedakhalakidan sakartvelos shesaghebo optimisturi gzavnilebi arismis. Evrokomisiis prezidentma Evroparlaments mimarta da shemajamebeli mokhsenebisas isaobra Evrokavshiris gaphartoebaze sadats ukve moiazrebian Ukraina, Moldova da dasavlet Balkanetis kveqnebi rats shekheba sakartvelos am shemtkhovashi Bryusselis pozitsia bundovania da pirdapir aris damokidebuli im valdebulebebis shesrulebaze romelits Evropul ჯახში ინტეგრაციისთვის აუცილებელია. Თათია წოწონავამ მოისმინა Ursula von der Leyenის მოხსენება და ის ახლა პირდაპირ ეთერში განაგზობს საუბარს. Თათია, რა აქცენტები ჰქონდა დღეს ევროკომისიის პრეზიდენტს ევროკავშირის გაფართოებასთან დაკავშირებით? ევროკომისიის პრეზიდენტმა მის 1-საათიან მოხსენებაში ძალიან ბევრ საკითხზე ისაუბრა, თუმცა განსაკუთრებით საინტერესო ნამდვილად იყო მისი გზავნილები ევროკავშირის გაფართოებასთან დაკავშირებით. ამჯერად უკვე ევროკავშირის პრეზიდენტის შემდეგ ევროკომისიის პრეზიდენტით გამოთქვამს ყოფნას, რომ ევროპის პოლიტიკურ გაერთიანებაში ცვლილებები გარდაუვალია და უახლოს მომავალში ევროკავშირის წევრ 27 სახელმწიფოს მინიმუმ 3 ქვეყანა უნდა დაემატოს და გაერთიანება აუცილებლად უნდა გაფართოვდეს. ამ მხრივ მას ჰქონდა ძალიან მკაფიო გზავნილი უკრაინის, დასავლეთ ბალკანეთისა და მოლდოვას ევროპული პერსპექტივის შესახებ, ვინაიდან Ursula von der Leyenმა გადაჭრით თქვა, რომ ამ ქვეყნების მომავალი არის ევროკავშირში. რაც შეეხება საქართველოს, ამ შემთხვევაში მოცემულობა არის განსხვავებული, ვინაიდან ევროკომისიის პრეზიდენტმა საუბრისას სულ ბოლოს ახსენა ჩვენ შესახებ, ოღონდ აქაც საგულისხმოა ის, რომ არა საქართველო ახსენა მან როგორც ქვეყანა, არამედ ცალკე გამოყო ქართველი ხალხი, რომელმაც არაერთხელ დაამტკიცა, რომ ქვეყნის ევროპული მომავალი უალტერნატივოა. The future of Ukraine
is in our union. Ucrainis momavali chvens kavshirshia, dasavlet Balkanetis momavali chvens kavshirshia, Moldovis momavali chvens kavshirshia. And I know მე ვიცი რამდენად მნიშვნელოვანია ევროკავშირის პერსპექტივა უამრავი ადამიანისთვის საქართველოში. ევროკავშირი 2030 წლისთვის 30-ზე მეტი სახელმწიფოს გაწევრიანებისთვის უნდა მოემზადოს და თუ ეს ორგანიზაციის საბაზისო შეთანხმებებში ცვლილებების შეტანას მოითხოვს, ეს უნდა გაკეთდეს. უკრაინის დასავლეთ ბალკანეთის ქვეყნების, მოლდოვისა და პერსპექტივაში საქართველოს ადგილი ევროკავშირშია. Ამიტომ ორგანიზაციამ არსებულ გეოპოლიტიკურ გამოწვევაზე პასუხი უნდა მოძებნოს და ამ ქვეყნების დემოკრატიული მისწრაფებების მხარდაჭერის გზა გამონახოს. Am განცხადებას ევროპარლამენტის მაღალი ტრიბუნიდან ვისმენთ მაშინ, როდესაც საქართველოს ევროკომისიის საბოლოო დასკვნის მოლოდინშია 60 კვირაში ჩვენ გავიგებთ, როგორ აფასებენ ბრიუსელში საქართველოს ხელისუფლების მიერ გადადგმულ ნაბიჯებს და ჩვენი ქვეყანა ხელისუფლების არჩეული პოლიტიკური ვექტორიდან გამომდინარე, რომ ჩამორჩება ასოცირებული ტრიოს წევ დანარჩენ ორ ქვეყანას, უკრაინას და მოლდოვას, ეს მოსაზრება ძალიან აქტიურად ისმის ევროპის პოლიტიკური დედაქალაქებიდან, მათ შორის გერმანიის საგარეო საქმეთა მინისტრმაც რამდენიმე დღის წინ პირდაპირ თქვა, რომ საქართველოს ერთადერთი ქვეყანაა, რომელიც ევროკავშირის წევრად მხოლოდ გრძელვადიან პერსპექტივაში მოიაზრება. ასეთი პოზიციები ბრიუსელიდან კი არც ისე ოპტიმისტურ მოლოდინებს ქმნის იმ ადამიანებისთვის, ვინც ძალიან აქტიურად აკვირდება ევროკავშირის საგარეო პოლიტიკას ასპირანტ ქვეყნებთან მიმართებაში, ვინაიდან ამ დიდი გეოპოლიტიკური ცვლილებების ფონზე საქართველოს აქვს უპრეცედენტო შანსი, რომელსაც ოცნების ნაბიჯების გამო ხელიდან უშვებს. ევროკომისიის პრეზიდენტის დღევანდელი განცხადებაც ჩვენი რესპონდენტების შეფასებით არის ცალსახა განაჩენი ქართული ოცნების ხელისუფლებისთვის, ვინაიდან კიდევ დადასტურდა, რომ ბრიუსელში ხელისუფლება და ხალხი მკაფიოდ გამიჩნულია ერთმანეთისგან. I think that the message is quite cryptical. ჩემი აზრით, ურსულა ფონ დერ ლაიენის გზავნილი იყო ნათელი. მან მკაფიოდ გამოთქვა აზრი უკრაინის თაობაზე, მოლდოვის თაობაზე, დასავლეთ ბალკანეთის თაობაზე და ასევე თურქეთის შესახებ, რომელიც საერთოდ არ უხსენებია. საქართველოსთან მიმართებაში კი მე ვიტყოდი, ის შეგნებულად ორაზროვანი იყო. ეს გასაგებიცაა, რადგან ბრიუსელში ჯერ არავინ იცის, რა იქნება საქართველოსთან დაკავშირებით. შეიძლება მან მიიღოს კანდიდატის სტატუსი, შეიძლება არც მიიღოს. ასე რომ ურსულა ფონ დერ ლაიენის სიტყვები მე გავიგე ასე. ყველაფერი საქართველოს მთავრობაზეა დამოკიდებული. გასათვალისწინებელია ასევე, რომ მან ახსენა უკრაინა როგორც ქვეყანა, ასევე მოლდოვა როგორც ქვეყანა, მაგრამ შემდეგ ახსენა მხოლოდ ქართველი ხალხი და არა საქართველო როგორც სახელმწიფო. ეს ხას უსვამს მის ორაზროვნებას. მას ესმის, რომ ხალხს აქვს ევროპული მისწრაფებები, მაგრამ არ არის დარწმუნებული, რომ ეს სურს მთავრობას. მე ისევ იმაზრზე ვარ, რომ საქართველო მიიღებს კანდიდატის სტატუსს, იმიტომ რომ თამასა ისედაც ძალიან დაბალია. ბრიუსელში ყველა მიცის, რომ ბევრმა ისეთმა ქვეყანა მიიღო სტატუსი, რომელიც მას ბოლომდე არ იმსახურებდა. გარდა ამისა, არავის სურს საქართველოს განცალკევება უკრაინის და მოლდოვისგან. 2024 წელს კი სხვა საკითხებით იქნება ყველა დაკავებული. ასევე ევროკავშირს სურს მოსკოვსაც გაუგზავნოს სიგნალი, რომ საქართველო კრემლის ორბიტაზე არ არის. ეს ყველაფერი მე მაფიქრებინებს, რომ საქართველო კანდიდატის სტატუსს მიიღებს. ამასთანავე ბრიუსელში ბევრი ადამიანი სვამს შეკითხვას, რეალურად სურს თუ არა საქართველოს მთავრობას ევროკავშირთან დაახლოება. საქართველოს ქართულ ხალხს გაუგზავნა მან მესიჯი, რომლის მიხედვითაც უთხრა, რომ მიუხედავად იმისა, რომ საქართველოს მთავრობას დღევანდელ მთავრობას არ მოეწონა და ბორელსაც ესე გადასცა, რომ თქვენ ქართულ ხალხს უგამოყოფთ და ახსენეთ მთავრობასთან ერთად, იმიტომ რომ ქართული ხალხი იგივეა რაც დღევანდელი საქართველოს მთავრობა. სწორედ ამას უპასუხა ჩემი აზრით ურსულა ფონ დერ ლაიენმა, როდესაც ეს თქვა, რომ ქართულ ხალხს ძალიან ბევრ ადამიანს საქართველოში თავისი მომავალი და პერსპექტივა ევროკავშირში აქვს მოაზრებული და ჩვენ ეს ძალიან კარგად ვიცით და ძალიან კარგად ხედავთო. ევროკომისიის პრეზიდენტის სიტყვით გამოსვლა ასევე საინტერესო იყო ჩინეთთან დაკავშირებითაც, ვინაიდან მან ისაუბრა ჩინეთის როგორც გლობალური გამოწვევის დაბალანსებაზე და ძალიან საინტერესო არის ურსულა ფონ დერ ლაიენის ეს პასაჟიც, ვინაიდან ევროკავშირისთვის კიდევ ერთხელ დადასტურდა დღევანდელი გამოსვლითაც, რომ ჩინეთი არის გლობალური გამოწვევა, რომელიც გარკვეულ საფრთხეებს ქმნის და ამ ფონზე მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩინეთი ქართული ოცნების ხელისუფლებისთვის ხდება სტრატეგიული პარტნიორი და მათ შორის უვიზო რეჟიმს ამყარებს ჩინეთთან ქართული ოცნების ხელისუფლება. გმადლობთ თათია, თათია წოწონავა საუბრობდა პირდაპირ ეთერში.
Ახალი რეგულაციები საქართველოსთვის, დიდი ბრიტანეთის, საქართველოსა და რუსეთის მოქალაქეებისთვის სავიზო რეჟიმს ამკაცრებს. ამიერიდან გაერთიანებული სამეფოს გავლით სხვა ქვეყნებში მოგზაურობისთვისაც სატრანზიტო ვიზის აღება გახდება აუცილებელი. გადაწყვეტილება უპრეცედენტოდ მოკლე დროში შევიდა ძალაში, ცნობილია მიზეზიც იყო მოულოდნელი, რომ ცვლილების ძალაში შესვლამდე მნიშვნელოვნად გაიზარდებოდა საქართველოს და რუსეთის იმ მოქალაქეთა რაოდენობა, რომლებიც დიდ ბრიტანეთში თავშესაფარს მოითხოვდნენ. ჩვენ ჟურნალისტი ქეთა ციცქიშვილი შემოგვიერთდება ახლა პირდაპირ ეთერში. Ქეთა, რა განმარტებებს აკეთებენ საგარეო უწყებაში და რას უკავშირებენ საქართველოს მოქალაქეებისთვის სავიზო რეჟიმის გამკაცრებას? Საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე ამბობს, რომ საქართველოსა და რუსეთის მოქალაქეებისთვის სავიზო რეჟიმის გამკაცრება მხოლოდ და მხოლოდ ბრიტანეთში ზოგადად სავიზო რეჟიმის გამკაცრებას უკავშირდება, თუმცა ეს ჩაწერილი კომენტარი გაავრცელა საგარეო საქმეთა სამინისტრომ და მედია საშუალება არ ჰქონდა, რომ დამატებითი კითხვები დაგვესვა, რადგან ამ კომენტარშიც არის უზუსტობები. მინისტრის მოადგილე ამბობს, რომ მსგავსი რეგულაციები აქვს და მსგავსი სავიზო რეჟიმი აქვს სომხეთს, აზერბაიჯანს და უკრაინას მათ შორის, თუმცა აქ ძალიან დიდი განსხვავება ამ ქვეყნის მოქალაქეებს მხოლოდ იმ შემთხვევაში სჭირდებათ ვიზა, თუ მაგალითად ბრიტანეთში ჩადიან ერთ აეროპორტში და სხვა აეროპორტიდან აქვთ მეორე ფრენა. შესაბამისად უბრალოდ ციცრუეა ის, რომ სომხეთის, აზერბაიჯანის და უკრაინის წარმომადგენლების მსგავსად და უკრაინის მსგავსად დაუწესეს საქართველოსაც ეს სავიზო რეჟიმი. ჩვენ ვცადეთ, რომ უფრო მეტი კითხვა დაგვესვა საქართველოს სრულუფლებიანი ელჩისთვის დიდ ბრიტანეთში და სოფო კაცარავას დაურეკეთ, თუმცა მან ჩვენს კითხვებზე პასუხისგაცემა არ ისურვა. საგარეო საქმეთა სამინისტროში კი მხოლოდ იმას განმარტავენ, თუ როგორ უნდა მოიქცნენ საქართველოს მოქალაქეები, თუ ტრანზიტულად უნდათ დიდ ბრიტანეთში ჩასვლა და მხოლოდ იმისთვის გამოყენება, რომ სხვა მესამე ქვეყანაში წავიდნენ. სხვა დამატებით დეტალებზე ისინი არ საუბრობენ. დევს ეს ყველანაირი ინფორმაცია, დევს ვებსაიტზე და საგარეო პრესას მიმართ. ხო, მაგრამ თქვენ ელჩი ხართ, მაგრამ მიზეზი რა არის იქნებ? ბრიტანეთში გამკაცრებული საიმიგრაციო პოლიტიკის გათვალისწინებით ქვეყანამ გააძლიერა საზღვრების კონტროლი, რაც იმას ნიშნავს, რომ მიმდინარე წლის 8 სექტემბრიდან მათ შორის საქართველოს მოქალაქეებს ბრიტანეთის ტერიტორიაზე ტრანზიტულად გავლის შემთხვევაში მოეთხოვებათ შესაბამისი კატეგორიის ვიზა. მსგავსი ხასიათის რეგულაცია ბრიტანეთს შემოღებული აქვს ასზემეთ სახელმწიფოსთან, მათ შორის ჩვენს მეზობელ სომხეთთან, აზერბაიჯანთან, თურქეთთან, მოლდოვასთან, უკრაინასთან, ჩინეთთან და ბევრ ასევე ევროპულ სახელმწიფოსთან. ერთ კონტექსტში რუსეთთან ერთად საქართველოს აი ეს მოხვედრაც, რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ ძალიან დიდ პრობლემას ქმნის და არ არის სასიამოვნო, მით უმეტეს იმ რეალობაში, რომელიც დღეს ზოგადად არის სოფლიოში და მით უმეტეს ჩვენს სამეზობლოში, რაც ხდება იმის გათვალისწინებით. ექსპერტები, ის ადამიანები, რომლებიც საერთაშორისო მიმართულებით მუშაობენ, ამბობენ, რომ ამას გარდა კიდევ ერთი მნიშვნელოვანი პრობლემა იკვეთება, რომ აღარ არის ნდობა ჩვენი ერთ-ერთი ყველაზე სანდო პარტნიორის მხრიდან, როგორც საქართველოს, ასევე მისი მოქალაქეების მიმართ, იმიტომ რომ ჩვენი ქვეყნის მოსახლეობა პირდაპირ შეიძლება ითქვას, რომ სრულად ამბობს უარს საქართველოსთან რაიმე კავშირზე და ისინი პირდაპირ მიდიან და ითხოვენ თავშესაფარს სხვა ქვეყანაში. ამ შემთხვევაშიც, რა თქმა უნდა, არის ეს პრობლემა და იკვეთება ის, რომ ძალიან ბევრი ჩვენი ქვეყნის მოქალაქე ცდილობს, რომ საერთოდ წავიდეს სამშობლოდან, რაც ძალიან დიდ პრობლემებს იწვევს, როგორც, რა თქმა უნდა, ჩვენს ქვეყანაში, ასევე პარტნიორ ქვეყნებთან. ეს არ იქნებოდა ერთ დღეში მიღებული გადაწყვეტილება. ძალიან ცუდია თან, რომ ეს რუსეთის და საქართველოს მოქალაქეების ერთობლივ კონტექსტში იქნა ეს გადაწყვეტილება მიღებული. მეტყველებს მხოლოდ და მხოლოდ იმაზე, რომ ეს ნდობა საქართველოს მიმართ დიდი ბრიტანეთის მხრიდან მოქალაქეების გადინების მაღალი მაჩვენებელი რეალურად ქმნის წამოწევს იქ სერიოზულ კითხვის ნიშნებს და პრობლემებს. ცუდია ზოგადად, რომ 2023 წელს საქართველოდან მოქალაქეები კიდევ გადიან, გარბიან, ცდილობენ რაღაცნაირად გაღწევას და სხვაგან დასაქმებას და საკუთარი ბედის უკეთ განხორციელებას სხვა ქვეყნებში. ეს არის დასანანი და ამ შემთხვევაში კიდევ ერთხელ ცუდად გამოჩნდა და ის და ძალიან არალამაზია ისიც, რომ საქართველო ამ შემთხვევაში დაწყვილდა კლავ რუსეთთან. საქართველოს მოქალაქეების გარკვეულ ნაწილს და საკმაოდ დიდ ნაწილს უკვე შრომითი მიგრაცია აღარ აწყობს. უნდათ სრული მიგრაცია. ეს მეტყველებს იმაზე, რომ არის სრული კატასტროფა, რა ძალიან ძიმეთ აისახება ამ ქვეყანაზე, მით უმეტეს
tu gauitualisine, tu atim, genialul sagareu politica, somul sa catare, tu atim, unde lim tauroba. Roa septembrie se șevide zalași, normativul actiromelistic, ma britanitma, miro, tumca, eșez rudua, da, tranzitul vizar, șehe, batima, damieneps, romlemat, roa septembrie am de dageg, mes, plenadeșe, se va misat, isini, martiu, aceulen, didi britanitis, nebismier aeroport și amișem de chiu, cu sahartul, scola, mokalakes, mokalake, valdebulik, nebarom, aeros, sa tranzito viza, da, ase, mohtes, misa. Am cunoscut cu Didi Britanetis Gaulit. Pavloba Keta, Keta Ciskișuli sau grup de pildă pe Americul este un cadru bazic gafnic, istoria sorim tavarim care uar obsat, șertebul este atât de sal, ce dar stau de cui sa ministru are de sturebe nampact. U prometit sorive utreba uar obsim zgav smula para ca webs de șetava zebas. Politicul speculație obs bazis, istoria zem hot, politicul se bigana gzoben martfeli partei den da opoziției den. Cartul iot nebis lidere, bikert kidevert haligene ben șesad zleblo baz da kremlis sasarge bloritori, kit fakt obriva destinian de sale u partniorebs. Opoziția kidarts unebuli arum bizin. Ivanișulis, clanii ăla și întreba și uar opta de sauletan, sam hedro partnerobis unicalul și sa zleblobas. Guga mai surează mușa obstema zada i sa hlapir da pereta și gana gzob sa obars Guga Kismet. Ჩვენ თელდღის გამალობაში ველოდებოდით ოფიციალურ პასუხს აი ამ გავრცელებულ საკითხთან დაკავშირებით. ამერიკის შეერთებულმა შტატებმა საქართველოსში ჩვენ მოგწერა ოფიციალური პასუხი და გვითხრა, რომ არ შეესაბამება სიმართლეს ის, რომ ამერიკულმა მხარემ საქართველოში ამერიკული ბაზის მოწყობა შესთავაზა. ქართულ მხარეს ამერიკის შეერთებული შტატები ამ ინფორმაციას უარყოფს, თუმცა რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ქართული ოცნების წარმომადგენლებიდან არც ერთს არ უარყვია ეს ინფორმაცია და მეტიც დღის მთავარი პოლიტიკური თემა გახდა და ჩვენ ვიხილეთ მათი სრული ლუსტრაცია დღეს ჩვენ ქართული ოცნების წარმომადგენლებს გესმოდა ანტისახელმწიფოებრივი და პროპაგანდისტული განცხადებები. Მაგალითად, ირაკლი კობახიძე, საქართველოს ოცნების თავმჯდომარე, ამბობდა, რომ რა უნდა დაიცვას ამერიკის ბაზამ, საერთოდ რა შეჭირდება ამერიკის ბაზა. Ამის შემდეგ მოვისმინეთ კახი კალაძის შეურაცხყოფელი განცხადება. უშუალოდ ჩრდილოატლანტიკური ალიანსის მიმართ, თუ მათ აქვთ ერთი ადგილი, მაშინ მივიღონ ნატოში, არ გჭირდება ჩვენ ეს ღია კარი. Ეს არის საქართველოს ოცნების გენერალური მდივნის განცხადება. Ჩვენ ბუნებრივია გუში გავარცელეთ ეს ინფორმაცია, რომ ჩვენ მოგვაწოდა წყარომ და ვცდილობთ რომ გაგვერწყვია ეს ინფორმაცია, რომელიც დაგვიდასტურა მათ შორის საქართველოს თავდაცვის ყოფილმა მინისტრმა თინა ხიდაშამ, რომელიც გვითხრა, რომ ლოიდ ოსტინის ვიზიტის შემდეგ, როდესაც ის ჩავიდა თავად ვაშინგტონში, ჩვენი პარტნიორები გაოგნებას ვერ მალავდნენ, თუ რატომ თქვა ქართული ოცნების წარმომადგენლებმა უარი ასეთ შანსზე, რა გარანტიები ჰქონდათ მათ. ასევე მნიშვნელოვანი იყო ამ სიუჟეტში გენშტაბის ყოფილი ხელმძღვანელის ვახტანგ კაბანაძის კომენტარი, რომელიც ამბობდა, რომ წარსულში 2014 წელს აქტიურად მიდიოდა საუბარი საქართველოში მოწყობილიყო დროებითი დასაწყობების ბაზა ან სრული ბაზა ამერიკული, თუმცა ამ ყველაფერზე ქართულმა ოცნებამ მაშინ უარი თქვა. ჩვენ სწორედ აი ამაზე დაყრდნობით მოყვებით ეს მნიშვნელოვანი ინფორმაცია, თუმცა როგორც გითხარით, ამერიკის შეერთებული შტატების საელჩო აცხადებს, რომ ქართული მხარისთვის ბაზის მოწყობა არ შეუთავაზებიათ. Informația რომ ოცნების ხელისუფლების შეერთებულმა შტატებმა საქართველოში ამერიკული ბაზის გახსნა შესთავაზა, ამერიკის საელჩო მოარყო. გავრცელებულ განცხადებაში ნათქვა მე, რომ ამერიკის მთავრობა ყოველთვის მზად არის დაიცვას საქართველოს ტერიტორია. Americii შეერთებული შტატების საქართველოს თავდაცვითი ურთიერთობა ეფუძნებოდა და კვლავაც ეფუძნება თავსებადობის გაძლიერებას და საქართველოს მხარდაჭერას შემდგომი აგრესიის შეკავებისა და მისი სუვერენული ტერიტორიის დასაცავად, რაც საქართველოს უკეთ ამზადებს ნატოში გაწევრიანებისთვის. Მედიაში გავრცელებული ინფორმაციის განსამარტად, შეერთებულ შტატებს არ შეუთავაზებია ამერიკული სამხედრო ბაზის შექმნა საქართველოში. Განცხადება გავრცელა თავდაცვის სამინისტრომაც, რომელმაც გავრცელებულ ინფორმაციას სრული სიცრუე ეწოდა. Თავარი არხის რეპორტაჟი დღეს განხილვის მთავარი თემა გახდა. ინფორმაცია არ უარყვეს ქართული ოცნების ლიდერებმა. სამაგიეროდ მათ რუსული პროპაგანდის მორიგი ხაზი განავითარეს. ოცნების თავმჯდომარე ირაკლი კობახიძე დღეს ამტკიცებდა, რომ ამერიკული ბაზა ვერაფერს ცვლის და მთავარი ნატოს წევრობაა. ბაზამ როგორ უნდა დაგეცვას? შეიძლება დაგეცვას ნატოს კონგრესზე, არის ერთადერთი გარანტი. ამიტომ არის ეს ყველაფერი აბსოლუტურად არასერიოზული. Უფრო შორს წავიდა პარტიის გენერალური მდივანი და თბილისის მერი, რომელმაც დასავლელი პარტნიორების დაცინვის შემდეგ ამჯერად შეურაცხყოფელი ლექსიკა გამოიყენა და ჩრდილოატლანტიკური ალიანსს ასე მიმართა. საქართველოს ერთადერთი, რაც დაიცავს უსაფრთხოების, ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოების გარანტიას, ეს არის ნატოს წევრობა. ჩვენ არაერთხელ გაგვიკეთებია განცხადება, მზად ვართ ბატონო. არ გვინდა ეს ღია კარი და გვესმის ამაზე, უკვე წლებია რომ კარი ღია, კარი ღია, არ გვინდა ეს ღია კარი. Თუ გაქვთ რაიმეს თავი და ერთი ადგილი, მიიღეთ გადაწყვეტილება და მიიღეთ
ჩვენი ქვეყანა და გახადეთ ნატოს წევრი. მამუკამ დინარაძემ კი მედიას განუმარტა, რომ არის საკითხები, რაზეც არ უნდა ვისაუბროთ. მაგალითად, ასეთი ოცნებაში ბევრია და ისინი ამ საკითხების დამალვით წარმოუდგენელ წნეხს უძლებენ. არის რაღაც საკითხები, რაც არის იმდენად მაღალი სახელმწიფოებრივი მნიშვნელობის, რომ სიმართლე რო იყოს, ეს სიმართლე შეიძლება ხო ბევრი სიმართლე გვაქვს ახლა ჩვენ, მაგალითად, რასაც ვერ ვიძახით. კულისებში იმდენი რამე ხდება, რასაც ვერ ვიძახით, იმიტომ რომ უკიდურესად დამაზიანებელი იქნება ჩვენი ქვეყნის, იმიტომ რომ რო თქვა შეიძლება რა ხდება და როგორ ხდება და რას უძლებთ და ასე შემდეგ, შეიძლება 20% გაიზარდო ჩვენი რეიტინგი. დღეს ოცნება თავის მართლების რეჟიმში არისო. პირიქით, თავდასხმაზე გადავიდა და პარტნიორებს შეურაცხყოფა მიაყენა. სტრატეგია აღმაშენებლის ლიდერმა გიორგი ვაშაძემ თავის ეთერში გაჟღერებული ინფორმაცია ბრიფინგზე დაადასტურა და თქვა, რომ მსგავსი შეთავაზება ბაზის მოწყობასა და იარაღის გადმოცემაზე ნამდვილად არსებობდა. გუშინ თავარ არსე გავიდა ინფორმაცია ამერიკული მხარის სურვილის შესახებ, რომ საქართველოს დახმარებოდა თანამედროვე შეიარაღებით და სამხედრო ბაზებით. მე ჩემის მხრივ მინდა დავადასტურო ეს ინფორმაცია, რომ ეს ინფორმაცია შეესაბამება სიმართლეს. არაერთ შეხვედრაზე, მათ შორის ჩემი ამერიკაში ვიზიტის დროს, ჩვენ გვქონდა მინიშნებები ამ საკითხზე. სამხედრო ექსპერტები ამბობენ, რომ ოცნებისგან გასაკვირი უკვე აღარაფერია და პარალელს ავლებენ ანაკლიის ღრმაწყლოვან პორტთან. მათი თქმით, წარსულში შეერთებული შტატები ამ პორტით ინტერესდებოდა, თუმცა მას შემდეგ, რაც ივანიშვილმა თქვა, რომ ამერიკელებს შავ ზღვაში არაფერი ესაქმებოდათ, ნახეთ ყველაზე მნიშვნელოვანი პროექტის დახურვა და ახლა ვისმენთ, რომ ამ პორტით ხარიბაშვილის მიერ ახლად გამოცხადებული სტრატეგიული პარტნიორი ჩინეთი ინტერესდება, რომელიც ახლა რუსეთის ერთ-ერთი მთავარი გეოპოლიტიკური პარტნიორია. ახსოვთ ალბათ ივანიშვილის ფრთიანი ფრაზა, რა უნდა ამერიკელებს შავ ზღვაში ანაკლიის პორტზე როცა აკეთებდა განცხადებას. ჩვენ გვახსოვს, რომ იგივე ამერიკელები იყვნენ დაინტერესებული სერიოზულად ანაკლიის პორტზე. კელი დეგნანი ელჩი საუბრობდა ამ თემაზე და ჩვენ როგორც ვიცით, ეს პროექტი დახურა ივანიშვილმა. არ არის გამორიცხული, რომ ის ინფორმაცია, რაც თქვენ გაქვთ, სიმართლე იყოს. საკმაო შანსი არის ამისი და ჩვენ ამის საფუძველს გვაძლევს ის, რომ ანაკლიის პორტის დახურვა, ანაკლიის პორტის პროექტი დახურა პრინციპში ქართულმა ოცნებამ. სწორედ ამ პერიოდზე ისაუბრა გუშინდელ სიუჟეტში გენშტაბის ყოფილმა ხელმძღვანელმა ვახტან კაპანაძე. მან გაიხსენა, რომ 2014 წელს ამერიკის შეერთებულ შტატებს საქართველოში მოწინავე დასაწყობების ბაზის აშენების სურვილი ჰქონდა. ამ საკითხზე იყო საუბარი ადრეც, მე მახსოვს, სადღაც 2014-დან დაწყებული იყო საუბარი, დეტალებზე არა, მაგრამ ზოგადი საუბარი იყო იმასთან დაკავშირებით, რომ ყოფილიყო საქართველოში, გახსნილიყო საქართველოში ან მოწინავე დასაწყობების ბაზა, რაც გულისხმობს იმას, რომ ეკიპირება ან ტექნიკა იქნებოდა განთავსებული თუნდაც ამერიკულ საწყობებში და სწავლებისთვის ჩამოვიდოდა მხოლოდ კონტინგენტ პირადი შემადგენლობა. ასევე იყო მოსაზრებაც და სურვილიც, რომ ზოგადად სრული ბაზა გახსნილიყო, რასაც ეთქვია მოწინავე განთავსების ბაზა. ლოიდ ოსტინის ვიზიტი, რომ განსაკუთრებული მნიშვნელობის იყო, ადასტურებს ყოფილი თავდაცვის მინისტრი თინა ხიდაშელიც. მისი თქმით, ვიზიტის შემდეგ ვაშინგტონში ჩასულს პარტნიორები ეკითხებოდნენ, რატომ თქვა უარი ასეთ ჩანსზე უცნება. მე ვერ დავადასტურებ ამ ინფორმაციას, იმიტომ რომ რა თქმა უნდა, პირველი პირებისგან ეს ინფორმაცია არ მაქვს, მაგრამ ძალიან ბევრი ადამიანი ვაშინგტონში მეკითხებოდა, რა დაემართა თქვენს მთავრობას, რომ ასეთ შეთავაზებაზე უარის თქმის მიზეზი რა შეიძლება იყოს, ასეთი რა უსაფრთხოების გარანტიები მიიღეთ. და ეს რა თქმა უნდა ბევრი ჩუსაჩენდა. მთელი დღე უცნებიდან მხოლოდ შეურაცხყოფა და პროპაგანდა გვესმის. მართველი პარტია გვაჯერებს, რომ ამერიკული ბაზა ამ ქვეყანას ვერ დაიცავს, თუმცა მარტივი პარალელი რომ გავავლოთ, ჩინეთ-ტაივანის ურთიერთობაში, რომელიც მუდმივად დაძაბულობის პიკშია, ფაქტია, რომ ამერიკული სამხედრო ბაზა უსაფრთხოების გარანტია, რადგან ვერცერთხელ ჩინეთმა ტაივანზე თავდასხმა ვერ გაბედა. ამერიკული სამხედრო ბაზის არსებობა საქართველოში ეს არის ქართული უსაფრთხოების ისტებლიშმენტის, ასე ვთქვათ, დიდი ხნის სურვილი და ოცნება, იმის გამო რომ ჩვენ ყველა ძალიან კარგად გვესმის, რომ ნატოში გაწევრიანება ეს არის გრძელვადიანი პროცესი, მათ შორის პოლიტიკური პროცესი, რომელიც გულისხმობს და თავის თავში მოიცავს 31 ქვეყანას შორის არსებულ აუცილებელ კონსენსუს, რისი მიღწევას როგორც წესი არის ძალიან რთული და ამ ფონზე ესე ვთქვათ, შუალედურ, მაგრამ საუკეთესო ვარიანტად ყოველთვის მიგვაჩნდა, რომ ამერიკული სამხედრო ბაზა იქნებოდა გარანტია ქართული უსაფრთხოებისა და ამას აჩვენებს ძალიან ბევრი ქვეყნის გამოცდილება, სადაც ამ ტიპის ბაზები არსებობს. შეთავაზების ფაქტს ოცნება არ უარყოფს. ერთადერთი, ვინც კითხვაზე კონკრეტული პასუხი გაქვსა, ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოა, რომელმაც გითხრა, რომ ბაზის აშენება ლოიდ ოსტინის ოცნებისთვის არ შეუთავაზებია.
Arcerti documenti, haștagrit, schoan, gadahtis, da, madas, dolebele, saboti, cartul, iotneba, tau, sunt kicebulbe, bizgare, șei, martleps. Irekle, haribașului, scandalul, riaviare, si, șesa, hepucă, hutidria, snobilia, da, heli, supleba, zedmetigan, martebe, bidam, kicebulbe, bizarmut, genit, tau, saricuheps. Paralel, rada, hal, maștebe, psidens, premieris, reputații, zgada, sarcina, samutskabuli, propagandistul, campania. Haribașului, scandal, zgada, sapara, ce s-a zulat, mesame, prezidente, stina, amde, ahali, sakmetski, ahizras. Directive, bi procuratura, mu, miro, tum, cahel, suplebis, politicuri, oponente, bizgan, schade, bid, haribașului, sakme, romelic, așcara, corupție, ulișnev, șeica, os, martiva, dvermici, maleba. Cioen, jurnalist, nino, sam, purașului, guirte, bate, bit, pita, pita, și nino, opoziția, mdres, anzor, ciubini, zetul, și am hila, congratul, drapacte, bzeak, eteben, accent, cahel, suplebis, oponente. Tia, opoziția, și am baberum, garda, emisarom, premieris, ojah, stuiton, premieris, da, se, mis, mama, se, țara, cu șesa, zreblobarom, charterul, reisi, da, opinia, son, da, scola, perizari, în carga, chance, sa, cartul, os, premier, ministri, si, regli, haribașului, declarația, și am, stan, ertat, charterul, reisi, hirs, imdenat, zviri, rom, is, informația, Artgenili are să facă podatul special rusam să curisim credența arăstoria. Odată tot cum te iată sebro arhiste școala periaris gătșule bizuiri strategia agmășene blis lideri ma uțodab școalas ma țoris să facă podatul special rusam să curis cam doar neslanzor chubini jest zestrom moițios interneti te informația te zălien cargat da în haos rom minimum să amas tot cum te da ati iată si lari mai întul da imas rom tbilisi miuheni miuheni tbilisi esreisi șesrudesc comerciulat da sau E მომსახურება კიდევ სჭირდება იმას, რომ ერთი კვირა, როდესაც იცდის თვითმფრინავი ევროპის ისეთ დიდ აეროპორტში, როგორიც არის მიუნხენის აეროპორტი, ეს ყველაფერი არის ძალიან ძვირი სიამოვნება. ოპოზიცია სწორედ ამიტომ ითხოვს, რომ აუცილებელია პოლიტიკური პასუხისგებლობა და ასევე სამართლებრივი პასუხისგებლობა დადგეს საქართველოს პრემიერ-მინისტრის ირაკლი ღარიბაშვილის და ნებისმიერ შემთხვევაში ხელისუფლების ოპონენტების თქმით გამოვა თუ არა იმპიჩმენტის პროცედურა საქართველოს პრემიერ-მინისტრის მხრიდან. ეს საკითხი დღის წესრიგიდან არ უნდა მოიხსნას, რადგანაც საზოგადოებას ამ საკითხთან დაკავშირებით აქვს კითხვის ნიშნები. Premieris americului voiași scandalis gahma urăpidan hutit regavida de sazogadoebas oțnebam holod isut harom irakli garibașulis charterului reisi bordi numerietit pensionerma mamam tariel garibașulma da apinansa. Tumca arcerti documenti harts agrițcuisa da angariș zorobișesa hab sahamțipo dațui specialur samsahurs amdrom de argama ucornabia. Martoli partis liderebi sazogadoebas isem situazen dobas urceven de halks mouzodeben. Mamavalizris octombers dialodon rotisat irakli garibașuli urietas uctes სამიწლის დეკლარაციაში ავსებს. Ეს თემა არის ჩახურული, ყველაფერს გაეცა პასუხი, ბიუჯეტიდან არც ერთი თეთრი არ დახარჯულა, შესაბამისად ეს არის ყველაფერი ძალიან სპეკულაცია. Irakli Gharibashulis მხრიდან სახელმწიფო რესურსების პირადი მიზნით შესაძლო გამოყენების ფაქტის გადასაფარად. Ოლიგარქიულმა რეჟიმმა და მისმა პროპაგანდისტულმა მანქანამ დღეს ახალი კამპანია წამოიწყო. სამისნე ტრადიციულად მესამე პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილია. ბიძინა ივანიშვილის გუნდმა გენერალურ პროკურატურას დირექტივა მისცა, რომ მიხეილ სააკაშვილის წინააღმდეგ კიდევ ერთი გამოძიება დაიწყოს. Ოცნების პროპაგანდა მათივე კონტროლირებად საგამოძიებო უწყებას მოუწოდებს მესამე პრეზიდენტის ჩარტერული რეისების ისტორია შეისწავლოს. გამოძიება უცილებლად უნდა დაინტერესდეს. Არაერთხელ გაგვიკეთებია განცხადება თუნდაც შვილების სწავლის დაფინანსება, რომელიც ბიუჯეტიდან ხდებოდა, რაც ძალიან მძიმე იყო. თაგუმად ხარა და კატა გამოთხარა ეს დაემართა ნაცმოძრაობას. 14 მილიონის ახალი გაფალანგვა, როგორც ჩანს, ამის ნიშნები იკვეთება, გამოჩნდა სააკაშვილის ძველი მამაზრზენ ვოიაჟებში, თუ აქეთ ჩამოყვანაში ვიღაც აღარ მინდა კონკრეტულად დავასახელო ვიზაჟისტებზე და მასაჟისტებზე. Მიხეილ სააკაშვილის ადვოკატი არ გამორიცხავს, რომ ღარიბაშვილის სკანდალის გადასაბარად მორიგი საქმე პროკურატურამ მიხეილ სააკაშვილის წინააღმდეგ მართლაც წამოიწყოს. თუმცა ბექა ბასილაია დარწმუნებულია, რომ ეს საქმეც ისეთივე მოგონილი და პოლიტიკური სარჩულით იქნება, როგორც ეგრეთ წოდებული პიჯაკების საქმეა. Კურცკუდი ეპისოდია ქართული ოცნების საქმე. თავიანთი დანაშაულებრივი ფედერების გადასაფარად წამოიწყეს ახალი პროპაგანდისტული ტალღა, რაც ხელისუფლებაში მოვიდა ქართული ოცნება, იქექებიან ყველგან, იქნებ რაიმე ეპოვათ მიხეილ სააკაშვილის წინააღმდეგ, რაღაც კორუფციული ან ფინანსური დანაშაული, და რა გამოადნეს, როგორი შეკერული საქმე შექმნეს ერთადერთი პიჯაკების საქმე, სადაც პრეზიდენტს ედავებიან ოფიციალური ვიზიტების ხარჯებს.
Opoziția darțmonebuli rom oligarhiul regim se da mis propaganda scurat rebis gadetane argamova. Radgan Irakli Gharibashulis, Americul Mogzaurobashi, Ashkara Dikoteba, 600 corupții snișnebi. Opoziția mtres, saham deputatului specialului Samsahuri suprosi, Tuilis Gaurcelebashi da adaneșaua. Radgan informația rom titkos Gharibashulis pensionerma mama, Daril Gharibashulma Shulis Chartaristuis, 800 euro gada i hada simartles arșe sababeba. Gardai misarom premieris mamas, amis finansuri resurse argačnia. Opoziția este kmit, Tbilisi Miuhani, Miuhani Tbilisi, charterului, comerțeului reisi. Cațile bit Tbilisi Sașualot, Samas Othmoțatiatas, Laram de Cteba. Ei sari, Nazarțu Puli, Romlitaț, Karibașuma, Dai Finansa, Oligarculi, Gablat Aueba. Ai să dau orpul. Oligarculi, Gablat Aueba, Dai Finansa, Karibașuma, Kalhis Nazarțu Puli. Rogorț, Vatho, Pasev, Kuat, Kartuli, Otsnebi, Selpers, Lisbolos, Tuis, Karibașuli, Gamova, Klauda, Halcals. Cuvântul meu este gilotzaut, mi-a garavat premier-ministrul. Realo Baris Martevi, Gharibashvili stat Hamazashvilebis klani, chamoqalibda. Rogorc korumpirebuli feodalebis kasta, kakhetshi, romlebits shouloben zalian bevr puls, nebismier evropul sakhamtsephoshi Gharibashvili ukve gadamdgari iknebodas. 34000 euro daakhlobit aris 100000 lari, ketilinebonda da dasturon, mit upro rodesats amkhela reaktsia ari sazogadoebashi ketilinebonda da dasturon am tanhis tsarmomavloba vimeoreb damatebiti kitkhvis nishnebit gaachina matsave mia tsarmodgenima versiam premier ministris savaraudo korrupsionerobasdan dakavshirebit. Გამოიყენა თუ არა სახელმწიფო ბიუჯეტიდან თანხა ამერიკული არდადაგებისთვის ან საიდან ჰქონდა მის პენსიონერ მამას 34000 ევრო რომ შვილის ჩარტერი დაეფინანსებინა. ამ კითხვებზე სკანდალის მთავარ ფიგურანტს საქართველოს პრემიერ-მინისტრს განმარტებები არ გაუკეთებია. ოპოზიცია ირაკლი ღარიბაშვილის პოლიტიკურ და სამართლებრივი პასუხისგებლობის საკითხს აყენებს. მომავალ კვირას პარლამენტში ოცნების პრემიერ-მინისტრის იმპიჩმენტის პროცედურა დაიწყება. ოპოზიციამ გენერალურ პროკურატურასაც მიმართა პრემიერის მხრიდან შესაძლო კორუფციის ფაქტზე გამოძიების დაწყებასთან დაკავშირებით. Საქართველოს პრეზიდენტის წინააღმდეგ ქართული ოცნების მასშტაბური კამპანია ისევ მთავარი პოლიტიკური თემაა. მოახერხებს თუ არა მართველი პარტია ხმების მობილიზებას და ვინ გაორიგდება ოპოზიციიდან ხელისუფლებას. ეს კითხვა განსაკუთრებით აქტუალური მას შემდეგ ახდა, რაც გაჟღერდა ინფორმაცია, რომ თავად სალომე ზურაბიშვილი შესაძლო გადაყენებას არ გამორიცხავს. პრეზიდენტის იმპიჩმენტისთვის მინიმუმ 100 ხმაა საჭირო, ქართულ ოცნებას კი მხოლოდ 88 აქვს. ამიტომ გავრცელებული ცნობებით მართველი პარტია იმ 12 ოპოზიციონერს ეძებს, ვინც ქართული ოცნების რუსულ თამაში ჩაერთვება. Საჯარო განცხადებების მიუხედავად ოპოზიციურ ფლანგში არ გამორიცხავენ, რომ ფარული მოლაპარაკებით ხელისუფლებამ ცალკეული დეპუტატების გადაბირება შეძლოს. ნატალი ჯახუტაშვილი არკვევს დეტალებს და ის ახლა პირდაპირ ეთერში განაგრძობს საუბარს ნატალი გისმენთ. Დაიწყო თუ არა ქართულმა ოცნებამ გადაბირების პროცესი და შეძლებს თუ არა მართველი პარტია კონკრეტული ოპოზიციონერი დეპუტატების მოსყიდვას. ამ კითხვებმა სულ უფრო მეტი აქტუალობა მას შემდეგ შეიძინა, რაც თავად სალომე ზურაბიშვილმა არ გამორიცხა, რომ ხელისუფლება მიყიდოს პარლამენტში ხმები და საბოლოო ჯამში მოახერხოს მისი პოსტიდან გადაყენება. მით უმეტეს, ქართული ოცნება დღეს სრულიად შეცვლილი რიტორიკით ალაპარაკდა, თუ აქამდე მთელი ამ ხნის განმავლობაში მთელი სახელისუფლებო ვერტიკალი იმაზე აპელირებდა, რომ ეს იმპიჩმენტის პროცედურა მათ მხოლოდ ფორმალობისთვის დაიწყეს და არანაირი ილუზია არ აქვთ, რომ პრეზიდენტის იმპიჩმენტი მოხდება ხმების არარსებობის გამო. დღეს ქართული ოცნების ლიდერებმა სრულიად საპირისპირო გზავნილები გააჟღერეს. დღეს პირველად მართველი პარტიის გენერალურმა მდივანმა კახიკალაძემ განაცხადა, რომ გამორიცხული არაფერია, მიუხედავად იმისა, რომ საკანონმდებლო ორგანოში მათ მხოლოდ და მხოლოდ 88 დეპუტატი ყავთ. პრეზიდენტის იმპიჩმენტისთვის კი მინიმუმ 100 ხმა არის საჭირო. ოპოზიციურ სპექტრში კი პოლიტიკური ბატალიები გრძელდება. ზოგიერთი ოპოზიციური პარტია საკმაოდ მძიმე ბრალდებებს უყენებს, მაგალითად ნაციონალურ მოძრაობას, და ისინი ფიქრობენ, რომ თუ ვინმე გაიყიდება, ეს იქნება მხოლოდ და მხოლოდ ნაციონალური მოძრაობა. თუმცა ამის საპასუხოდ ყველაზე მსხვილი ოპოზიციური პარტია ინიციატივით გამოდის, რომ კენჭისყრის მომენტში სხდომათა დარბაზში არც ერთი ოპოზიციონერი დეპუტატი არ
არ შევიდეს, რათა შემდგომ სპეკულაციებს ადგილი არ ჰქონდეს. Депутатების გადასაწყვეტია, ვინ რა გადაწყვეტილებას მიიღებს, თუმცა არაფერს არ გამოურიცხავ. Პირველი, ჩვენ უნდა ვიყოთ პოლიტიკოსები, მაღალი თანამდებობის პირები, ვინც პატივს სცემს კონსტიტუციას, კანონს. ფაქტი არის, რომ თუ ესეთი რამ მოხდა, რომ ოპოზიცია ვინმე მხარს დაუჭერს პრეზიდენტის იმპიჩმენტს, ეს ნიშნავს, რომ ქართულმა უცნობმა პირდაპირ იყიდა ეს ხმა. Მე მომწონს ინიციატივა, რომ ოპოზიცია საერთოდ არ დაესწროს კენჭისყრას, იმპიჩმენტის კენჭისყრის დროს, ან თუ დარბაზში იქნება დატოვოს დარბაზი. არის დადასტურება იმის არასაც ჩვენ ვამბობთ, რომ როგორც ჩანს, ნაციონალურ მოძრაობას თვითონ არ აქვს იმისი იმედი, რომ გააკონტროლებს საკუთარ დეპუტატებს. ეს ამისი დადასტურება, ჩვენთვის არანაირი პრობლემა არ არის. გარჯობია, რომ არავინ არ შევიდეს. Ну, შეიძლება ისჯობდეს, რომ მაგალითად შევიდე და ლაივი ჩავწერო იქიდან ვინდა საჭერს ხელს, ანუ ეს ხო ტექნიკური ნაწილია. მივანიშვილის ბინძურ თამაში, რომელიც ემსახურება ჩვენი ქვეყნის ევროპული მიზნების საბოტაჟირებას და ეს კიდევ ერთხელ ცხადად გამოჩნდა უმაღლესი წარმომადგენლის ბორელის ვიზიტისას, როდესაც მან პირდაპირ უარყოფითად შეაფასა იმპიჩმენტის პროცესი, ამაში ბუნებრივია ჩვენი ფრაქცია მონაწილეობას არ მიიღებს. ამიტომ მე ვისურვებდი, რომ ამგვარი სპეკულაციები სხვადასხვა ოპოზიციონერ დეპუტატების მხრიდან შეწყდეს. Amis paralelurat ki Sakartvelos prezidenti განაგზობს ორბელიანების სასახლეში კონსულტაციებს ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლებთან. დღეს პირისპირ დახურულ კარს მიიღმა საომე ზურაბიშვილი შეხვდა ნიკა მელიას და იაგო ხვიჩიას. აუდიენციის დასრულების შემდეგ ნაციონალური მოძრაობის ყოფილმა თავმჯდომარემ განაცხადა, რომ მათ იმსჯელეს მოსალოდნელ იმპიჩმენტზეც ნიკა მელიას არსულ შიდა საუბრების გარეთ გამოტანა. შესაბამისად ის არ ამხელს კონკრეტულად რა გზავნილები ჰქონდა საქართველოს პრეზიდენტს და რა პოზიცია აქვს მას ქართული ოცნების მიერ გადადგმულ ნაბიჯებთან დაკავშირებით. თუმცა ნიკა მელია ადასტურებს, რომ საომე ზურაბიშვილი უშვებს იმის ალბათობას, რომ შესაძლოა ხელისუფლება მის გადააყენოს. თუმცა, როგორც ნიკა მელია ამბობს, საქართველოს პრეზიდენტი ამ ყველაფერს ძალიან მშვიდად უყურებს, მას საერთოდ არ აინტერესებს და არ აღელვებს ეს საკითხი, ვინაიდან მისთვის ახლა ყველაზე პრიორიტეტულია, რომ საქართველომ ის ბოლოს მიიღოს კანდიდატის სტატუსი. თავად ნაციონალური მოძრაობის ყოფილი ლიდერიც ამბობს, რომ გამორიცხული არაფერია იმ პირობებში, როდესაც მართვის ადავეებთან ბიძინა ივანიშვილის ოლიგარქიული რეჟიმია. ამასთან ერთად ის გამოეხმაურა ნაციონალური მოძრაობის იდეას იმის შესახებ, რომ საკანონმდებლო ორგანოში სხდომათა დარბაზში არავინ არ შევიდეს კენჭისყრის დღეს, და ის ამბობს, რომ ეს მოწოდება კიდევ ერთი დასტურია იმისა, რომ დღეს ოპოზიციურ სპექტრში სრულ ქაოსია და არავინ არავის არენდობა. მე რა შაბეჭდებაც დამჩა, ნაკლებად ფიქრობს ქალბატონი ზურაბიშვილი, ვინ მისცემს ფასს და ვინ არ მისცემს ფასს, ვის მოისყიდიან და ვის არ მოისყიდიან. სიმართლე გითხრათ, ეს შაბეჭდება დამჩა. ფარული კენჭისყრის პირობებში, რა თქმა უნდა, არაფერი არ არის გამორიცხული, ეს ერთი, მაგრამ მეორე მხრივ მოსაზრებას, რომ ოპოზიცია სხდომათა დარბაზში კენჭისყრისას არ შევიდეს, ჩემის აზრით არის ძალიან მძიმე, გასაზრებლადაც კი. შენ თუ ოპოზიცია ქქვია და პარლამენტში ხარ წარმოდგენილი და იმდენად უნდობლობა ერთმანეთისა, რომ სხდომათა დარბაზში იმ შიშით ვერ შედიხარ, რომ ვიღაცამ ხმა არ მიცეს ქართული ოცნების სასარგებლოდ, მაშინ იქ აღარ უნდა იყო. მე დამჩა შაბეჭდება, რომ პრეზიდენტი მშვიდად უყურებს ამ საკითხს, მიუხედავად იმისა, რომ არც ერთი არ გამოურიცხავთ იმას, რომ ქართულმა ოცნებამ შეიძლება გადაიბიროს ხალხი ოპოზიციიდან. ეს მხოლოდ იმაზეა დამოკიდებული, რამდენს გადაიხდიან მოგეხსენება. ვიზე ამბობთ, ჩვენ არ გავიხედავთ და ვიზ რომელ პარტიას გულისხმობთ, რომ შეიძლება გაიყიდონ? ძირითადად, როგორც წესი, ნაცმოძრაობის წინ შესული ხალხია შემჩნეული ამაში, მოგეხსენებათ. მე კი იქნებენ, რომ სხვადასხვა პარტიაში ვართ, აღარა ვართ, ასე შემდეგ, მაგრამ მე მათ მაინც ყველას მოფერებით ნაცებს ვეძახ.
Mimdinare obstuara paruli mola parakebebi kartul ოცნებასა და ცალკეულ ოპოზიციონერ დეპუტატებს შორის ეს სავარაუდოდ უახლოეს მომავალში გამოჩნდება. Მანამდე კი საქართველოს პრეზიდენტი განაგრძობს კონსულტაციებს ოპოზიციურ სპექტრთან. Ის აქტიურად ხვდება ჩვენს დასავლელ პარტნიორებს, ელჩებს. Უკვე ცნობილია, რომ საქართველოს პრეზიდენტს აქვს შემუშავებული საკუთარი სამოქმედო გეგმა, თუ რას გააკეთებს იმ შემთხვევაში, თუ ხელისუფლება მოახერხებს მის გადაყენებას. ვრცელდება აქტიურად ცნობები იმის შესახებ, რომ სალომე ზურაბიშვილი მზად არის ნებისმიერი სცენარისთვის, რა სიურპრიზებს უმზადებს ქვეყნის მთავარ სარდალი ქართულ ოცნებას, ამას სავარაუდოდ დრო გვიჩვენებს. Მადლობ ნატალი. ნატალი ჯახუტაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. Uari, parlamentul este თავმჯდომარეს სიცრუის ტირაჟირებაზე, რასაც სპიკერის მხრიდან დამოუკიდებელ მედიაზე მორიგი შეტევა მოჰყვა. Სამიზნე ინგლისურ ენოვანი ონლაინ გამოცემა OUSI Media. Შალო პაპუაშვილმა ორგანიზაციის დამფინანსებლებს კრიტიკული წერილით მას შემდეგ მიმართა, რაც გამოცემამ მისი სტატიის გამოქვეყნებაზე უარი თქვა. ცნობილია თავად მედია პლატფორმის პოზიციაც. Რედაქტორები შალო პაპუაშვილს ზეწოლის მცდელობაში ადანაშაულებენ და დეტალურად განუმარტავენ, თუ რატომ იყო მისი სტატია გამოცემისთვის მიუღებელი. Ჩვენ ჟურნალისტი ნინო გაზდელიანი გვერდება ახლა თემის დეტალებით პირდაპირ ეთერში. ნინო, რა სტატიაზეა საუბარი და რატომ თქვა უარი OUSI Media მის გასაჯაროებაზე? Pata, bolo informațiit, David Zgheb, sunt sotahnisti, cereli micera online, gamocemis, britanel redactor, parlamentist, tavam judomarem, papuașul Isev, a criticeps, OUS Media, Sgarko, Ulpralde, Bepsat, Sukenepsat, Sestrom, Stati, Isam, online, gamocemaši, Dabeč, tu iskadec, cuetile, bai, comisic, etili, neba, tumca, uarma, da, da, stura, am, gamocemis, șeut, snarebloba, alternativul, azris, mimart. OUS Media, aris, inglisul renovani, damuk, debeli, online, sa informațiu, platforma, romnosat, schavs, rogorc, cartueli, se uțhoili, redactor, ორები და დამფუძნებლები. Თავარი რედაქტორი არის ბრიტანელი რობინ ფაბრო. Ამ გამოცემას რამდენიმე თვის წინ პაპუაშვილის წარმომადგენელმა შესთავაზა, გამოექვეყნებინა პარლამენტის თავმჯდომარის სტატია სათაურით „ქართველი ხალხისგან საქართველოს დემოკრატიული ხელისუფლების ფაქტობრივად გამოყოფის ტაქტიკა შეესაბამება რუსულ ჰიბრიდულ სცენარს“. Გამოცემის რედაქტორების შეფასებით, მართველი გუნდი ცდილობს ინგლისურ ენოვანი გამოცემები გამოიყენოს დასავლეთისთვის მისი გზავნილების გასავრცელებლად და ისეთი სტატიების გამოსაქვეყნებლად, რომელიც არ შეესაბამება პოლიტიკურ რეალობას. რედაქციის განმარტებით, სტატია ვერ აკმაყოფილებდა მათ კრიტერიუმებს. კონკრეტულად კი, სტატია უნდა იყოს ფაქტობრივი თვალსაზრისით ზუსტი და უნდა გამოხატავდეს ავტორის რეალურ გულწრფელ მოსაზრებებს. რედაქციამ ჩათვალა, რომ ამ შემთხვევაში ამ კრიტერიუმებს ეს წერილი არ აკმაყოფილებდა. Redaktorebi donorebisvis tserilis gagzavnas mati dashchis da gachumebis mtsdeloba dafaseben papuashvili ki amas mis sapasukho tserilshi romelis sotakhnis tsin gamokhvelda ari ziarebs 12 სექტემბრის თქვენს სარედაქციო სტატიაში თქვენ დამადანაშაულეთ აშკარა მცდელობაში გავლენა მომეხდინა ან დამესაჯა გამოცემა აზრის გამოქვეყნებაზე უარის თქმის გამო. ამას სიმართლესთან არაფერი აქვს საერთო და მინდა განმარტო, რატომ არის თქვენი განცხადებები პრობლემური თქვენივე დეკლარირებული პრინციპებისა და ღირებულებების თვალსაზრისით. უფრო მეტიც, თქვენ არასწორად წარმოაჩინეთ ჩემი კომუნიკაცია თქვენს დონორებთან, რომელიც გულისხმობდა არა გავლენის მოხდენას ან ჯას აზრის გამოქვეყნებაზე უარის თქმის გამო, არამედ დონორების ინფორმირებას თქვენი საეჭვო ჟურნალისტური მიდგომების შესახებ. ბატონი პაპუაშვილი თავისი წერილით აშკარად ცდილობს, რომ გავლენა მოახდინოს ჩვენზე და გაგვაჩუმოს. საქართველოს მთავრობა ქართველი აუდიტორიისთვის აკეთებს ხოლმე განცხადებებს, რომლებშიც თავს ესხმის უცხოელ ელჩებს. შემდეგ კი მათ სურთ, რომ ეს განცხადებები ინგლისურად მიაწოდონ დასავლეთის ქვეყნების ლიდერებს. ვფიქრობ, რომ პაპუაშვილმა სწორედ ამიტომ მოგმართა. მას სურდა საერთაშორისო საზოგადოებისთვის განსხვავებული რამ ეთქვა. გამიმთვლი, რომ ჩვენ როგორც დამოუკიდებელმა გამოცემამ ამაში მონაწილეობა არ უნდა მივიღოთ, იმიტომ რომ თუ ჩვენ ასეთ ედიტორიალს ვაქვეყნებთ, გამოდის, რომ ჩვენს აუდიტორიას არასწორ ინფორმაციას ვაწვდით. ესე ჩანდა, რომ თითქოს მას უნდოდა, რომ ეს ინგლისურენოვანი მედიები გამოეყენებინა როგორც პლატფორმა, ანუ ამ სხვა მესიჯების გასავრცელებლად, რომლებიც მიმართულია კონკრეტულად ევროპული და ვთქვათ ამერიკელი პარტნიორების მიმართ. Ну, რაც ჩვენ არ გვინდოდა, რომ ესე ვთქვათ იარაღი ყოფილიყავით და თავიდან ერთ-ერთი მიზეზი ეს იყო და თან ასევე, ანუ არ გვინდოდა გამოგვეყენებინა ისეთი რამ, რაც რეალობას არ ასახავდა. ეს არ იყო გულწრფელი, ის იყო ანუ პროპაგანდის გავრცელების მცდელობა. ჩვენ მას ასევე შევთავაზეთ, რომ ჩაეწერა მას ინტერვიუ ჩვენთან ამ თემებზე ესაუბრა, თუმცა ამაზე მივიღეთ უარი.
Papuașul mai stat iar romelit argamu a cuvana ousmediam sa bolujam și mai zgasa jarova ogunda amjama disarge bla ucue Twitteris sașualebit Twitteris sacutar gverdze dado ise stat iada mai aiam sașualebit miat odat avis examnili da savlet tavad donorebiki am ousmediasi gakurvebuli darchnen papuașulis opisidan miqebuli tserelit romelshit saqveduri iqo gamotkmuli rom gamotsema tsalm Criva da șupeps politicuri moleneps. Parlamentist Hamjdo mare mașem de grați us media muarit cu agamu, cu nebine, musazreba, cu tweet, uiterze dado, martvel gunși, donore bisacmis, urși, ceac enebas, it's on eben, samukalako sectoris, armumadgenlebi, mati șepa sebit, heli supleba, agdzeleps, medist, armumadgenlebs, tavdashmas, martveli gundeki, papuașu, lis am nabic, bune brivia, dade bita da paseps, donore bis. Sakmis kurshi chaqeneba mati azrit iqo mnishnolovani da autsilebeli. Ძალიან კარგი გააკეთა შალვა პაპუაშვილმა, როცა კონკრეტულ მედია გამოცემაში მოქმედებს ცენზურა, თანუხეში ფორმით, აბსოლუტურად წარმოუდგენელი ფორმით, ამას ინფორმაცია უნდა ქონდეთ ბუნებრივია დონორებს. შესაბამისად ძალიან კარგია, რომ შალვა პაპუაშვილმა ცენზურასთან დაკავშირებით საქმის კურსში ჩააყენა დონორები. საკანონმდებლო ორგანოს უმაღლესი წარმომადგენლის მიერ მსგავსი ქმედება შესაძლოა შეფასდეს, როგორც მედიისთვის სარსებო წყაროს შეზღუდვის მცდელობა და აღსანიშნავია აქვე ის რომ საარსებო წყაროების არ ქონის გამო საქართველოში უკვე არაერთმა მაუწყებელმა შეწყვიტა საქმიანობა, რაც ცხადია უარყოფითა დაისახება როგორც მედია ეკოსისტემაზე, ასევე დემოკრატიაზე და შესაბამისად ადამიანების ყოფაზე. ეს არის ძალიან კარგი მაგალითი იმის, როგორი დამოკიდებულება აქვს ზოგადად ხელისუფლებას მედიის მიმართ. ერთი მხრივ მას სურს, რომ აკონტროლოს მედია. ეს არის რა თქმა უნდა დაშინების მცდელობა და ამაზე ჩვენი პოზიცია და სამოქალაქო საზოგადოების პოზიცია არის, რომ დაუშვებელია არის კრიტიკულ მედიაზე და ზოგადად მედიაზე მსგავსი ზეწოლა და სარედაქციო დამოუკიდებლობაში ჩარევა. Cartea საბჭო აღნიშნავს, რომ მედია სრული უფლება აქვს უარითქვას კონკრეტული მასალის გამოქვეყნებაზე, თუ ის წინააღმდეგობაში მოდის მის სტანდარტებთან და სარედაქციო პოლიტიკასთან და მით უმეტეს არ არის ვალდებული მასალის წინასწარ გაცნობის გარეშე გასცეს თანხმობა მის გამოქვეყნებაზე. Მოვუწოდებთ მართო პარტიას შეწყვიტოს თავისუფალი მიუკერძოებელი მედიის დევნა და ხელი შეუწყოს თავისუფალი მედიის მუშაობასა და უსაფრთხოებას. საქართველოს ჟურნალისტური ეთიკის ქარტი ასევე მიიჩნევს, რომ ეს ფაქტი არის კიდევ ერთი დადასტურება, თუ როგორ ცდილობს ხელისუფლება პრობლემას შეუქმნას თავისუფალ მედიას. გამოცემამ კი, რომელსაც მოვლენების ცალმხრივად გაშუქებაში დაადანაშაულა მართველი გუნდი, ადანაშაულებს მართველი გუნდი, თავისუფალი მედიის საერთაშორისო ჯილდოს მფლობელი გახდა, ამ პრიზს ყოველწლიურად გასცემს ნორვეგიის ფრიტორდის ფონდი. ფონდის მიზანია აღმოსავლეთ ევროპაში დამოუკიდებელი მედიის გაძლიერება, რათა მათ ზეწოლისა და მუქარის მიუხედავად შეძლონ თავისუფლად მუშაობა. დაჯილდოება ხვალ ჰამბურგში გაიმართება. Მადლობა, ეს ნინო გაზდელიანი იყო. თავარში ახლა რეკლამის დროა, პირდაპირ ეთერში რამდენიმე წუთში. Ელიმ ხან ხანგოშვილის მკვლელის გათავისუფლება სურს. Რა მოლაპარაკებებს აწარმოებს მოსკოვი დასავლეთთან? Ის აბსოლუტურად ცივსისხლიანი მკვლელი იყო. Კავკასიაში ერთი აქციისას 98 ადამიანი მოკლა. Დაუფიქრდით ამ რიცხვს.